წიფის სოფლისთვის მოხდა ტრაგედია ლიანდაგის გადატანი. ფაქტიურად ხო გეუბნებით, რა ახალი წელი გრინჩივით მოგვფარა რკინიგზა. მატარებელი ღირდა 50 თეთრი და ძალიან დიდი შეყავათი იყო. რა ზამთარშია, ყველანაირი სირთულეა. აბა რა ზამთარში თოვლი, დიდი თოვლი არ კიდე კაი წელს არ მოსულ დიდი თოვლი. აქ ერთადერთი დასაქმების საშუალება სოფელში იყო რკინიგზა და რკინიგზაში იყვნენ ეს ხალხი დასაქმებული. ზამთარი ჭირს, მართლა ძალიან ჭირს ზამთარი. ტაქსით არ მოყვება, 40 ლარის უმცირე ღირს ტაქსი რო წამოყვეს და აქედანაც ხო უნდა წახვიდე რაღაცით. აღარ უნდა სოფელი აღარ არის. ის კი არა ლამის მე დავგაზუა ხიდა. საქართველოს რკინიგზამ 2026 წლის 1 იანვრიდან ახალი სარკინიგზო ხაზი აამოქმედა, რამაც ხარაგაულის 2 მაღალმთიანი თემი ყველაზე ხელმისაწვდომი ტრანსპორტის გარეშე დატოვა. ხარაგაულის რაიონის სოფლები წიფა, გოლათუბანი, ზვარე, ჩრდილი, ნუნისი, ფონა და გულათუბანი სარკინიგზო მაგისტრალის მიღმაა. მაუწყებლის გუნდი ხარაგაულის იმ მაღალმთიან სოფლებში იმყოფებოდა, რომლებიც ფაქტიურად უკვე გარე სამყაროსაა მოწყვეტილი. მოსახლეობამ ჩვენთან საუბარში აღნიშნა, რომ ტრანსპორტის გაუქმება სრულიად მოულოდნელი იყო, რადგან ისინი წინასწარ არც ადგილობრივ ხელისუფლებას და არც საქართველოს რკინიგზის წარმომადგენლებს გაუფრთხილებია. აი ესეთი მოულოდნელობა იყო. აი წიფის სოფლისთვის მოხდა ტრაგედია ლიანდაგის გადატანი. ფაქტიურად ხო გეუბნებით, რა ახალი წელი გრინჩივით მოგვფარა რკინიგზა. წარმოგიდგენთ 31 დეკემბერს გამოვიდა გოლათუბანი აქ სოფელი 4 კილომეტრია. გამოდის ადამიანი, უნდა გაყვეს მატარებელს, რომ თითო კილო კამფეტი და მანდარინი მიუტანოს შვილებს და გამოდის და ამ დროს ყოველგვარი გაფრთხილების გარეშე. რკინიგზაში ბრძანებაც კი არ მოსულა იმის შესახებ, რომ ლიანდაგი გადავიდოდა იმ დღეს. ეს ახლა ყველამ ვიცოდით, რომ გადავიდოდა ლიანდაგი, მაგრამ როდის გადაიტანდნენ, ეს ბრძანება ხო უნდა ჩამოსულიყო, რომ აი ამ დღიდან აღარ იმოძრავ. ფაქტიურად ისე მოხდა, რომ გამოვიდა კაცი 4 კილომეტრზე ფეხით ამხელა თოვლში, ბაზარში წასასვლელი ახალწლის რაღაცა და მატარებელი არ არის. გაბრუნდა მივიდა სახლში და შვილებო იცით რა ვიღაც ბიძიას მატარებელი გადაუტანია და უკამფეტოდ უნდა გახშევხდეთ ახალ წელს. აი ძალიან დიდი ტრაგედია იყო. გარდა ამისა მარტო მოსახლეობაზე კი არ არის. ადგილობრივი ხელისუფლებაც კი არ იყო გაფრთხილებული, რომ რაღაც ზომები მიეღოთ. იმათვისაც კი მოულოდნელი იყო. კი დღესდღეობით ჩვენი ხელისუფლება მერია თუ რაღაც ძალიან ცდილობს გამოცხადდა უკვე ბაზრის კვლევა ჩატარდა, ტენდერია გამოცხადებული, რომ სამარშრუტო ტაქსები და რაღაც დაინიშნოს, მაგრამ ამას ხო ყველაფერს დრო ჭირდება. 31 დეკემბრის მერე ახლა ეს პროცესები ისე მიმდინარეობს, ხო იცით, სანამ ტენდერები ისა და დღესდღეობით ისე ვართ, რომ არაფერი. კი, გასაგებია, რომ ამ თებერვლის დასაწყისიდან იქნება სამარშრუტო ტაქსები ალბათ, მაგრამ აქ 2 მეტრიანი თოვლი რო იქნება, რამდენად შეძლებენ სამარშრუტო ტაქსები აქ მოძრაობას, კიდე ესეც საგვირველი. მატარებელს ალტერნატივა არა აქვს წიფაში. ეს იყო ყველაზე მისაღები ტრანსპორტი. გასაგებია ახლა რო გადაიტანეს არის სტრატეგიული მნიშვნელობის და ეთყობა ასე იყო საჭირო. გადაადგილებას ეშველება, კი, დაინიშნება არიან სოფლები, სადაც მატარებელი საერთოდ არ უნახიათ, მაგრამ ცხოვრობენ, ხო? გასაგებია აქაც დაინიშნება ტრანსპორტი და იმოძრავებს და ყველაფერი იქნება, მაგრამ ეს არ არის სოფელი დაიცლება ხალხო. ყველა აქ ვინც მუშაობდა რკინიგზის მუშაობ, ჩემი სკოლა მაგალითად არ ვიცი როგორი არსებობს, იმიტომ რომ 98% რკინიგზელების შვილები დადიან ამ სკოლას. აქ ერთადერთი დასაქმების საშუალება სოფელში იყო რკინიგზა და რკინიგზაში იყვნენ ეს ხალხი დასაქმებული. თავისთავად ახლა როდესაც აღარ იქნება რკინიგზა, ის ადამიანი ახალგაზრდა კაცი ოჯახი ხო უნდა შეინახოს, წავა სამუშაოდ სხვაგან, წავა ცოლშვილსაც წაიყვანს. სოფელში ფაქტიურად აღარავინ დარჩება, ხო? აი ამას ვამბობ ახლა რაღაცა ალტერნატივა თუ არ შეიქმნა, რომ ადამიანი დაკავდეს სოფელში, სოფელი დაიცლება ფაქტიურად. და აი მე ვერ ვხედავ დღესდღეობით რაიმე პერსპექტივას იმის, რომ ამდენი დაახლოებით 50 ოჯახი იყო დასაქმებული, 50 ოჯახის ადამიანი რკინიგზაში აქვს. ეს რკინიგზელები სულ ყველა თუ გადავიდა, ჩათვალეთ რომ 50 ოჯახი რო წავიდეს სოფლიდან, სოფელი დაიცლება. 44 მოსწავლე ყავს დღესდღეობით სკოლაში, ერთი ფინანსური კლასი, მე-7 კლასი არ ყავს. არის თითო ორი ბავშვიანი კლასები, მაგრამ ასე თუ ისე გვაფინანსებდნენ სახელმწიფოდან, არაფერი პრობლემა, მაღალმთიანი სოფელი ვართ და იმ ერთ ბავშვს იგივე ყველაფერი იყო,
რაც თქვათ 28 ბარს ქალაქში. მაგის პრობლემა არაფრის არ ქონია არასდროს, მაგრამ არსებობს მარტო სკოლა ფუნქციონირებს, რკინიგზა ფუნქციონირებს და საბავშვო ბაღი ააგერდა. აი რაიმე თუ არ დასაქმების რაღაც საშუალება თუ არ გამოინახა, ვერ დააძალებ ახალგაზრდას, რომ დარჩი სოფელში და მშიერი მო. ეხლა ეს ისეთი სოფელი აქ სოფლის მეურნეობით ვერ იცხოვრებ ადამიანი. არ არსებულია. სახნავსათესი არ გვაქვს ისეთი, რომ იმდენი მოიყვანო ადამიანმა, რომ რა ვიცი, ოჯახი შეინახო. ნუ თავისთავად ეხლა ეს ოდითგან ასე იყო, საშუალზე დადიოდა გლეხი და ამ სოფლიდანაც მიტო წავიდა სულ ყველა, რომ სადაც შეინახავს ოჯახს, იქ იცხოვრებს. დაინიშნება ეს ტრანსპორტი, კი იმჯერა, რომ მომავალი კვირიდანაც შეიძლება დაინიშნოს, მაგრამ ხალხი წავა სოფლიდან და ტრანსპორტს ვის უნიშნავ? აქ რკინიგზამ თუ აღარ იარსება, ეს ხალხი ხო ის 50 ოჯახი ხო ფაქტიურად უნდა წავიდეს, რაღაც სამსახური უნდა ეშოვოს. არ ვიცი. ალბათ სულ ახლო მომავალში აღარ სკოლა იარსებებს და აღარაფერი. ფაქტიურად ბავშვი არ იქნება თორეს, შენობაც კი არავინ დაანგრევს. მაღალმთიან სოფლებში მუნიციპალური ტრანსპორტი არ ფუნქციონირებს, ხოლო კერძო ტრანსპორტით მგზავრობა დიდ ფინანსურ ხარჯებთანაა დაკავშირებული. როგორც ადგილობრივებმა გვითხრეს, მატარებლით მგზავრობა 50 თეთრი ღირდა, ხოლო ახლა რაიონში ჩასასვლელად კერძო ტრანსპორტის დაქირავება 30-40 ლარი ჯდება. ცხადია, ამ თანხის გადახდას მოსახლეობის უმეტესობა ვერ ახერხებს. წიფის საჯარო სკოლაში მხოლოდ 50-მდე მოსწავლეა. მასწავლებლებისა და მშობლების თქმით, მატარებლის გაუქმებამ ოჯახებს დიდი პრობლემა შეუქმნა, რადგან ახლა ბავშვის სკოლაში წაყვანა ან რაიონში მედიკამენტებისა და პროდუქტებისთვის ჩასვლა დიდი დროსა და ფინანსურ რესურსს მოითხოვს. საქმის მწარმოებელი ვარ, ჩემი შვილიც აქ სწავლობს, არის მე-11 კლასის მოსწავლე და ჩვენი მთავარი ტრანსპორტი იყო მასტერაო, ესე რომ ვთქვათ, მე ქვიშხეთიდან დავდივარ, იქ მოდიოდა ჩერდებოდა ეს მატარებელი და მოვდიოდით და ისე 4 საათისთვის ბრუნდებოდით უკან, მაგრამ ეხლა უტრანსპორტობამ ძალიან დიდი პრობლემები შეგვიქმნა, რადგან ჯერჯერობით არ არის დანიშნული ტრანსპორტი და გვიჭირს გადაადგილება. ფაქტიურად ტაქსით მოვდივართ და მე ისევ მივდივართ ტაქსით. აბა სხვა გამოსავალი არ არის და სამსახურსაც ხო ვერ დავკარგავთ. ჩემი საქმის მწარმოებლის ხელფასი 320 ლარია. ნუ რამოდენიმე საათი მაქვს კომპიუტერების, მაგრამ არა მაქვს გამოცდე ჩაბარებული და ძალიან მინიმალური ანაზღაურება, ანუ 20 საათი გამოდის, 20 ლარი გამოდის, სადღაც 1 საათის ღირებულება. სადღაც 500 ლარამდე ავდივარ ჯამში, მაგრამ ეხა უკვე ორნი ვართ დედაშვილი და ტრანსპორტით თავისთავად ძვირი მიჯდება. ჯერ ხაშურში ჩავდივარ, მერე წიფაში მოვდივარ, მერე ისევ ხაშურში ჩავდივარ, მერე ქვიშხეთში მივდივარ. ფაქტიურად 4 ტრანსპორტი მჭირდება დღის განმავლობაში და სულ მცირე 20 ლარი მაინც მიჯდება დღეში. მატარებელი ღირდა 50 თეთრი და ძალიან დიდი შეღავათი იყო. ეხლა ერთ გაჩერებაში ჩამოვდიოდი, ანუ წიფის გვირაბის იქით არის ქვიშხეთი და აქეთ წიფა და ძალიან 10 წუთში უკვე სკოლაში ვიყავით და მარტივიც იყო ჩემთვის ძალიან ეს გადაადგილება და ეხლა თავისთავად ძალიან რთულია. 20 ლარიც დღეში არ არის ცოტა თანხა, როცა შემოსავალიც არ გიწყობს ხელს. ყავს ორი არასრულწლოვანი შვილი, რომელიც წიფის სკოლაში სწავლობს. ერთი არის მე-4 კლასელი, მეორე არის მე-2 კლასელი. ძალიან ცუდია, მეუღლე რკინიგზაში მუშაობდა და ეხა მთლიანი ბრიგადა ხან რომელ სოფელში დაყავთ, ხან რომელ სოფელში თვითონაც ეხა ტრანსპორტი ჯერჯერობით არ აქვს გამოყოფილი, რომ ასე ჩააჯინონ მუშები და წაიყვანონ და ხან რა ვიცი, ხან რითი დადიან, ხან რითი ძალიან წვალობენ თვითონაც. მეც ბავშვი მოსამზადებლად დამყავს, დავდიოდი მატარებელზე, შაბათ-კვირას დამყავდა ხოლმე და ნუ მოვდიოდი და ეხლა ტრანსპორტი რაღაც არ არის. ყავს კერძო მანქანა, მაგრამ მეუღლე რომ სამსახურში მიდის, მართვის მოწობა სხვას არცეც არ გვაქვს და ძალიან მწვალობთ, ხან ვაცდენინებ ბავშვს, ხან რა ვიცი, ხან ახდება, ხან რა და ძალიან დიდი პრობლემები შეგვექმნა მართლა ამ ჩვენი მასტერაოს არ ყოფნამ. რკინიგზა თუ არ იქნება და მეუღლე აქ არ იმუშავებს, ალბათ მე უფრო ქალაქისკენ სამსახურს მოძებნის და იქით წავა ალბათ. წლები მუშაობდა, ხანსად მუშაობდა, ქუთაისშიც მუშაობდა იქით და ძალიან რთულ სიტუაციაში ვიყავით ხოლმე ჩვენც ახლა. და ალბათ ისევ ქალაქისკენ წავალთ ალბათ, თორე ახლა მარტო ჩვენი ტრანსპორტით დავდივართ, მაგრამ ყველას ხო არ ყავს ტრანსპორტი საკუთარი და ზამთარი ჭირს, მართლა ძალიან ჭირს ზამთარი. ტაქსით არ მოყვება, 40 ლარი სულ მცირე ღირს ტაქსი რო წამოყვეს და აქედანაც ხო უნდა წახვიდე რაღაცით. ტაქსი რო დაიბარო, გადმოიყვანო და გადაიყვანო ხო 2 მაქსს და კიდე ხო უნდა გადმოხვიდე და 2 მაქსს გადაგახდევნებს. ყველა არც მოყვება ასეთ პირობებში, რომ იციან რომ
არ არის ის რა ქვია და დითოვლობა იყო ეხა მით უმეტეს და შაშა ისეთი საშინელი ზამთარი იყო 2 მეტრზე მეტი იყო თითქმის თოვლი და ძალიან გაგვიჭირდა შაშანაც მაგრამ შაშა მატარებელი მაინც იყო და რაღაცას გშველოდა კი არა და ნუ მატარებლით მოძრაობდით და წელს გაზი არ არის შაშას ვყიდულობთ და ამ ხელაზამთრის პირობებში 2 მანქანა დიდი მანქანა შეშა მაინც უნდა ოჯახს მით უმეტეს ახლა ბავშვი რო ყავს და მოხუც შეიძლება ხან დაწვეს ხან ადგეს არ შეუკეთოს და ძალიან დიდი ხარჯია ეგეც და დიდი პრობლემაა ეგეც რომ გაზი არ არის მაგრამ იმედია გაზიც მოვა ის გზა რო დამთავრდება 85 წლის ჯუმბერ ღამბაშიძე რომელიც წიფაში ცხოვრობს სოფლის ყოველდღიურ ცხოვრებასა და მძიმე ზამთარზე თემის დაცარიელების მიზეზებზე გვესაუბრება ზამთარში ყველაზე რთული რა არის? რა არის სახლები უნდა თოვლო. გზა აბა ისა დიდი თოვლი მოდის და ძალიან ისა ზამთარში. ზამთარში ყველანაირი სირთულეა. აბა რა ზამთარში თოვლი დიდი თოვლი არ კიდე კაი წელს არ მოსულ დიდი თოვლი. აი შარშან რო იყო დიდი თოვლი. შარშან სახლი უნდა გეთოვლა გზა გეგვალა და რამე. 1000 პრობლემები. აი ახლა ეს ზამთარი კარგი იყო ძალიან. რთულია რა თქმა უნდა სოფლის ცხოვრება. ჯერ ეს უნდა იყიდო საკვები საქონლისა მოიტანო დიდი რომოთოს უნდა იწვალო გზები თოვლო და რამე საწვალებელი არ ღირს. საყოლიებლად არ ღირს რომ საწვალებლად რა უფროსო. ჩვენ ოჯახს ყოფნით. ხვარობდით ოჯახშია ჩვენი მეუღლე რო კაც იყო წველი და ყველი ამოყამდა და რამე დრო რო იყო შვილები მოდიოდნენ საყვარელი იყო და ახლა რა შევქვათ მინდა მარტო იაქესა ვითვარ დარჩენილი სანამ იცოცხლებ უნდა იყო და მე 4 კაცი და დუდუკები